მშობლებთან ამის გაზიარება, რომ თქვენს შვილს შესაძლოა ჰქონდეს მაგალითად ეს დიაგნოზი, რა თქმა უნდა, არ არის მარტივი, იმიტომ რომ ყველა მშობელი ერთნაირად ვერ იღებს და საკმაოდ რთულია ამგვარი რამის მიღება და გარდა ამისა, ძალიან დიდი მხარდაჭერა სჭირდებათ მშობლებს, იმიტომ რომ მარტივი არ არის თავად კონკრეტულად ამ დიაგნოზზე რო ვთქვათ, არ არის მარტივი ამ დიაგნოზთან ურთიერთობა, იმიტომ რომ თავისი მახასიათებლები აქვს, რომელიც შესაძლოა იყოს ძალიან გამომფიტავი მშობლისთვის, იმიტომ რომ ისინი, ასე ვთქვათ, 24 საათიან რეჟიმში არიან თავის შვილებთან, მეტნაკლებად, უფრო ხშირი კონტაქტი აქვთ, უფრო ხშირად აწყდებიან სიტუაციებს, როდესაც რაღაცას ვერ უმკლავდებიან, რაც, ვთქვათ, რთულია, შესაძლოა საზოგადოებაში ან სხვა სივრცეებში და ძალიან დიდი მხარდაჭერა სჭირდებათ მათ იმისთვის, რომ იცოდნენ თავადაც როგორ მოიქცნენ მაგალითად. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება გარკვეული არა პირდაპირ კონფიდენციალურობის დარღვევა, მაგრამ გარკვეული დეტალების გაზიარება მშობლებისთვისაც, რომ მათაც იცოდნენ სტრატეგიები თავად რა გააკეთონ საკუთარ თავზე, როგორ იზრუნონ, როგორ მიიღონ მაგალითად დიაგნოზი მათი შვილის, იმიტომ რომ ვისაუბროთ ყურადღების დეფიციტზე და მაინც დავამატებ ამას, ეს არის ნეირობიოლოგიური ამბავი, ასე ვთქვათ და ხანდახან გონიათ მშობლები სვამენ შეკითხვას, რომ დაემართა რაღაც ასაკის მერე, შეიძლება გადაუაროს, მაგრამ რეალურად ეს არის თანდაყოლილი მდგომარეობა, რომელსაც სჭირდება მართვა, რომელიც იმართება, ანუ ამასაც ვიტყვი, რომ შესაძლებელია ამის მართვა, უბრალოდ სჭირდება ბევრი მუშაობა. და მშობელსაც სჭირდება მაგ მხრივ ძალიან დიდი მუშაობა საკუთარ თავზე და მხარდამჭერი სისტემის მოძებნა იმისთვის, რომ თავადაც იყოს, ასე ვთქვათ, უკეთ თავს კარგად გრძნობდეს და უმკლავდებოდეს იმ გამოწვევებს, რაც შეიძლება რომ იყოს ყოველდღიურობაში.